спектакулов это дормо цицилис шемдег зиурис ყველა თაობა სრული შემადგენლობით სცენაზე соло კონცერტი და მზიურის სახელობის ვარსკვლავი გაერთიანებს ხანძლივი პაუზის შემდეგ დიდ საკონცერტო დარბაზში იმღერებს თამარ კვერცითელიც მომღერალი თბილისში მზიურის კონცერტისთვის სპეციალურად ჩამოდის ები ახაც იყოს დაპირება და ეს მერე შემოტრიალდეს უკვე ქამდა. Ай, ეს უფრო მომწონს. იგივეა. ნობილი ანსამბლის სოლისტებისთვის კოსტუმების ესკიზები 30 წლის შემდეგ პირველად შეიქმნა. ეკაკახიანის კაბასთან დაკავშირებით, რაც უკვე შეთანხმებული და გადაწყვეტილია მხოლოდ მისი ფერია. წითელი საღამოს კაბით მზიურელი კონცერტის მეორე ნაწილში იმღერებს. პირველ ნაწილში გამოვდივარ პიონერო კოსტუმებში, ანუ ესეთი უნიფორმა გვაცვია და წითელი ხელსახოები და შემდეგი უნდა იყოს ძალიან გლამურული ესეთი საკონცერტო კაბა. Костюмების ცნობილმა მხატვარმა მედია ბაქრაძემ სულ 17 საღამოს კაბა უნდა მოამზადოს ერთმანეთისგან განსხვავებული და ისეთი ვარსკვლავის მფლობელ მომღერლებს რომ ეკადრებათ. ინა საკონცერტო განცდები მსგავსი აქვს. განსხვავებას მხოლოდ წლებში ხედავენ. პირველი თაობის მზიურელი ნანიკო სანებლიძე კაბისფერს ამჯერად შვილიშვილთან ერთად არჩევს. ხელობთ რა ასეთი რომ აი ეს სახელი რაც დატოვა ჩვენმა ანსამბლმა უფრო მეტად გამოჩნდეს და რაღაცა ჩვენ ან არ აღჩქარდეთ ან რამე არ გავაფუჭოთ ჩვენი და ანუ ჩვენი საქმე რაც იქნება ამას ყველაფერს ვცდილობ გავაკეთოთ საუკეთესოდ თუ რამეზე მიღელვია აი ყველაზე ძალიან ამაზე ვღელავ იმიტომ რომ ზიური იყო ლეგენდა ხალხს ახსოვს უყვარს ფილმიდან და მოლოდინი იმდენად დიდია რომ უნდა იყოს ძალიან კარგად დადგმული მოფიქრებული ყველაფერი რაფერის კაბას ჩაიცმევს თამარ გვერციტელი ჯერ არ გადაუწყვეტია რაზეც არ დაფიქრებულა თბილისში ჩამოსვლა იყო. ყოფილი მზიურელი ხანგრძლივი პაუზის შემდეგ მეგობრებს შეუერთდება და ქართველი მსმენელისთვის თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში იმღერებს. ყველაფერი გასაგებია რომ ყველაფერი გადავდე და ყველას გამოვუცხადე რომ ესეთი უნიშნულონესი მოვლენა ჩემ ცხოვრებაშიც იმიტომ რომ წარმოუდგენელია რომ გავიდა ამდენი ხანი და ასე ყურადღებით მოგვექცენდა რომ ხალხსაც არ დავიწყდა. ანსამბლმა მხოლოდ გოგონების შემადგენლობით 29 წლის წინ შეძლო და ქვეყნის საზღვრებს გაცდა. კონცერტები და ტურნეები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში მალე მათ ყოველდღიურობად იქცა. საინფორმაციო საშუალებებით ქართულ გოგონებზე ძალიან ხშირად საუბრობდნენ. საკინფორმიე უწყება რომ წითელ ხელსახვევიანმა მომღერლებმა და მოცეკვავეებმა თავიანთი ხელოვნებით მოხიბლეს რუმინელი მაყურებელი. ისინი 6000 მაყურებლის წინაშე გამოვიდნენ. Аж голову аручанда. დავით სოკოლოვს კარგად ახსოვს მზიურის კარიერის დასაწყისის და ის კონცერტებით, რომელიც ცნობილ ტელეწამყვანს ჯულიეტა ვაშაყმაძეს მიჰყავდა. ამჯერად მზიურის კონცერტს ერთად წარუძღვებიან. ცნობილი ტელელეგენდები 9 ნოემბერს მხოლოდ მზიურის ლეგენდაზე მოყვებიან. მაგათ ჩანაწერებს რო ისმენ. ისევ ახლდება ყველაფერი და არ ძველდება. მაგათი სიმღერები. ძალიან ძალიერი და კარგი ასამბლე იყო ძალიან. მე არაერთხელ წამიყვანია კონცერტი, არაერთხელ წამიყვანია ის გადაცემა, ტელეგადაცემა, რომელიც მათ ეძღვნებოდა. აი ახლა უნდა წამიყვანო კონცერტი ისე 4000 წლის შემდეგ ეს ალზე სასიამოვნოა ჩემთვის. ზიურელებმა მოინდომეს რომ ეს აღამო ყოფილიყო საქველმოქმედო და ჩვენი ფონდის ეგიდით და ანუ ისინი დახმარებოდნენ თავიანთი სიმღერით სოციალურად დაუცველ ჩვენს ოჯახებს. საქველმოქმედო კონცერტისთვის ზიურელები ძველ რეპერტუარს ისევ ხსენებენ 40 წლის შემდეგ სტუმრებს ვოკალურ ინსტრუმენტალური გოგონათა ანსამბლი თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში ელოდება.